Kpirdebi, Vera Turnes, Batumshi ganagzobs koncerti, Akhal Bulvarshi saghamos 8 saatze gaimarteba koncertistvis mosamzadebeli samushaobis ghvispira khalakhshi amtsutebshis mimdinareobs. Vera Ivanishvilma pirveli solo koncerti 23 avgustos sachkhereshi gamarta. Turne Kpirdebi erti tvis ganmavlobashi gagzeldeba da Vera koncert sakartvelos svadasva regionebshi gamartavs tsvel simgherebtan ertad momgherali akhal hitebsat sheasrulebs. Сенс монтажи უკვე თითქოს დასრულებულია. Და ჩვენს მაყურებელს უკვე შეუძლია 2-3 საათი ჩვენს რაღაცა 6 საათისთვის დაიკავონ თავიანთი ადგილები. პირდაპირ ძალიან, ასე ვთქვათ, სანახაობრივი საღამო იქნება ჩვენს ახალ სტუმართან ერთად და ყოველს გელოდებით ძალიან დიდი მადლობა ყოველთვის. ერთი ხმა ჯგუფშინის პროექტის ფარგლებში მორიგი კონცერტი დღეს გორში უნდა გამართულიყო, თუმცა 5 სექტემბრისთვის გადაიდო. კონცერტი პარკში იყო დაგეგმილი, სადაც ორგანიზატორებს სახელდახლოდ მოწყობილი კაფე დახვდათ. პროექტის ფარგლებში ჯგუფმა პირველი კონცერტი ზუგდიდში გამართა. რუსთავი, ბათუმი, მესტია, ყვარელი, ოზურგეთი და ქუთაისი კონცერტები ყველა ამ ქალაქში გამართება. დასკვნით საღამოს კი 15 სექტემბერს დედაქალაქი უმასპინძლებს.